იქნებშენ ძრა სამყაროს გულში მძიმე ქანები. იქნებ შეცდომით უფსკრულისკენ მივექანები. იქნებ იმ ღამემ იმ წყდიადმა ძლივს რომ ატანდა მოკლა მხატვარი უსასრულო ზღვას რომ ხატავდა. იქნებ იმ ღამემ იმ წყდიადმა გამიღო კარი. იქნებ იმ გრძნობამ ამიხილა მეორთავ თვალი. იქნებ დაეცა ბრძოლის ველზე ჩემი გადია ტურფა ქვეყანა მე შენს მეტი არ მაბადია. იქნებ მოვიდა მამულსა ჩვენსა ნინო ჯვაროსანი. იქნებ დაიბადა ლამაზი მზითვი ვეფხვის ტყაოსანი. იქნებ ჩემს გულში მოხვედრილსა ქართველის ტყვიას სამარადისო სამყოფელი ღმერთისა ხქვია. იქნება ჯობდეს რომ სიმართლეს მიწა ვაყარო. ან იქნებ ტყუის ჩემი რწმენის წმინდა სამყარო.